იმედი. უსმენთ ერთმანეთს. კიდევ ერთხელ დღემშვიდობის, მოგესალმებით რადიო იმედის პირდაპირ ეთერიდან, მე ნათია ჯავახიშვილი და განვაგრძობ თქვენთან ურთიერთობას არჩეულებრივი სტუმრებით. დღეს განმავლობაში უკვე ძალიან ბევრი სტუმარი მყავდა, რამდენიმე ყოველ შემთხვევაში წესით ორი სტუმარი მყავს ხოლმე, თუმცა არსებული ვითარებიდან გამომდინარე და თემატიკიდან გამომდინარე მე შევეცადე მაქსიმალურად მომეყვანა ისეთ სტუმრები, რომელიც ჩაჯდებოდნენ იმ კონტექსტში, რასაც უკრაინის ომი ქვია, რასაც ქვია ქალი ჟურნალისტები ომში და ისიც დაგიანოსეთ მე სხვა შორის დილიდან ჩემი სტუმრები. გეტყვით, რომ 13:00 და 15 წუთზე მყავდა მარიამ გიგანი, რომელიც უშუალოდ კიევიდან გვერთვებოდა ჩვენ და გვაწვდიდა ცხელ-ცხელ ინფორმაციებს ცხელი ხაზიდან, ომიდან. ასევე ნინი შერმადინის პოზიცია მოვისმინეთ. არა, ასე ნინი ამერიკაში გახლავთ, ანუ ჩართვით 14:00 და 15 წუთზე. 14:00 და 15 წუთზე შემომიერთა მაკა რაზმაძე, ჟურნალისტი, რომელთან ერთად ასევე ვისაუბრეთ უკრაინაზეც და ცხადია ვისაუბრეთ ქალის დანიშნულებაზე. ქალის დანიშნულებაზე კი არა, თამარ, და ჟურნალისტ ქალებზე, რომლებიც მიდიან ცხელწერტილებში და აშუქებენ მოვლენებს იქიდან, რამდენად რთულია ეს ყველაფერი ჩვენ ძალიან კარგად ვიცით. და თამარ კიკნაძე, რომელთან ერთადაც მე ვსაუბრობდი წინა შაბათს სატელეფონო ჩართვით, და დღეს თამარმა შეძლო და ასე პირდაპირ ეთერში მოვიდა და მე განსაკუთრებით მიხარია ხოლმე თამარის მოსვლა ჩემს ეთერში, იმიტომ რომ არის ჯერს ერთი უნიჭიერესი და უძლიერესი პოლიტოლოგი, თამამად შემიძლია თამარ თქვა, და არის ულამაზესი ქალბატონი. და ასევე პოზიტიური მისია ეს გვერდზე ჯდომა უკვე ძალიან დიდ სტიმულს მაძლევს და ძალიან მიხარია, რომ ის მართლა ეხლა ჩემს გვერდით იმყოფება. თამარ, პირველ რიგში მოგესალმები და რა თქმა უნდა გეტყვი ძალიან დიდ მადლობას იმისთვის, რომ აი დღეს შაბათ დღეს დატვირთული სამუშაო კვირის ბოლოს და დასვენების დღეს გამონახე ფაქტიურად რადიო იმედისთვის დრო და მადლობა თქვენი დროისთვის. თქვენ რადიო მსმენელებს და ძალიან დიდი მადლობა ამდენი თბილისი დღესთვის. თამარ, ჩვენ როდესაც საუბრობდით წინა შაბათს უკრაინის ომზე, ფაქტურად იყო დაწყებული რამდენიმე დღის წინ, რამდენიმე დღით ადრე დაიწყო 24 თებერვალს და გავაშუქეთ იმ მოცემულობაში ეს ყველაფერი, რაც იმ მომენტში ხდებოდა. თუმცა ჩვენ ვისაუბრებთ მეტნაკლებად პროგნოზებზეც და იმაზე, თუ რა რისკენ წავიდოდა და როგორ დასრულდებოდა, როდის დასრულდებოდა და საერთოდ რა ვითარება იყო მაშინ უკრაინაში. იმის მერე ძალიან ბევრი დღე გავიდა. ერთი კვირა გავიდა ჩვენი ეთერიდან, ხო? 10 დღე გავიდა უკრაინის ომიდან. რა შეგვიძლია ჩვენ თქვათ დღეს დღევანდელ მოცემულობაში და აუცილებლად უნდა განვიხილოთ ის რამდენიმე საკითხი, რაც წინა პლანზე წამოვიდა და უნდა ვისაუბროთ რა თქმა უნდა ჩვენს მხარესაც საქართველოსაც რაღაც გარკვეულ კონტექსტში. ამაზე ოდნა მოგვიანებით. მოკლედ, მოდით დავიწყოთ იმით, თუ საით მივდივართ და რა ხდება. როდის ფიქრობთ, როდის დასრულდება, როგორ დასრულდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და შემდეგ ჩავშალოთ. აგი სასამართლო მეტნაკლებად ეს არ არის თქვენი პროფილი, მაგრამ მაინც ვისაუბროთ ევროკავშირში წევრობასთან დაკავშირებით უკრაინაზე, ვისაუბროთ საქართველოს განაცხადზეც, რომელიც შევიტანეთ, ხო? და კიდევ რამდენიმე საკითხზე. დავიწყოთ იქიდან, საიდანაც თქვენ მიგაჩნიათ, რომ უნდა დავიწყოთ აი ეს დიალოგი. უპირველეს ყოვლისა, თვითეული ჩვენთაგანი ძალიან განვიცდით იმას, რაც უკრაინაში მიმდინარეობს, იმიტომ რომ აუღელვებლად და ემოციების გარეშე შეუძლებელია აღიქვა ის ომი, რომელშიც ამდენი ადამიანი იღუპება, ხო? მაგრამ აქ არის, იცით რა არის, ერთი არის უბრალო ადამიანის, ჩვეულებრივი ადამიანის პოზიცია, მაგრამ ეხა ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, არა, მე ამ ყველაფერს ვცდილობ რომ უფრო პრაგმატულად უყურო და ანალიზი გავაკეთო და პირველ რიგში აი ამ ანალიზის შედეგად რა მიმაჩნია ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის ის, თუ რა გავლენა შეიძლება ამ პროცესებმა მოახდინოს საქართველოს, იმიტომ რომ პირველ რიგში მე მაინტერესებს ჩვენი ქვეყანა, ჩემი ქვეყნის ბედი, იმიტომ რომ ეს გლობალური პროცესებია და ეს მონსტრები ეტაკებიან ერთმანეთს და ისევე როგორც 2008 წლის ომის დროს, მე არ მინდა რომ საქართველო აღმოჩნდეს ამ დაპირისპირების რაღაცა
ეპიცენტრში და ძალიან ბევრჯერ ვლაპარაკობ იმის შესახებ, რომ მადლობა ღმერთს, რომ დღეს ნაციონალური მოძრაობა არ არის ხელისუფლებაში, იმიტომ რომ ჩვენ კარგახანია აღმოჩენილი ვიქნებოდით ამ საომარი მოქმედებების ეპიცენტრში, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ დღეს ეს ძალები ოპოზიციური ძალები არიან, რაღაცნაირად მაქსიმალურად ცდილობენ, რომ ჩაგვითრიონ ამ ომში. ჩაგვითრიონ ამ ომში და ეს მთელი მე შიშით უყურებ ხოლმე ამ ინფორმაციებს, რომ საქართველოც არ აღმოჩნდეს ჩათრეული, ესე იგი, ამ ძიმე საომარ მოქმედებებში იმ ფონზე, რომ ამის მცდელობა არის. კი ბატონო. მოდით დავიწყოთ საუბარი, მაშინ მე გამომრჩა ეს, რომ ჩამოთვალე ის პუნქტები და ის საკითხები, რაზეც ჩვენ უნდა ვისაუბროთ. დავიწყოთ უკრაინის ელჩის გაწვევით. მაინც, იმიტომ რომ ეს არახალია უკვე, მაგრამ ჩვენ არ ქონია ჩვენს ეთერში, თქვენ ყოველ შემთხვევაში ჩემთან რომ გესაუბრათ ამის შესახებ და მინდა რომ დააფიქსიროთ თქვენი მოსაზრება. სრულიად არასამართლიანია უკრაინის ელჩის გაწვევა, იმიტომ რომ მთელი საქართველო თანადგომას უცხადებს უკრაინას, იქ ჰუმანიტარული დახმარება, იქ განცხადებები და იქცება ისე, როგორც მთელი ცივილიზებული სამყარო, ხო? იგივე დასავლეთი, ამერიკის შეერთებული შტატები, ევროპის ქვეყნები და სწორედ იმ ფარგლებში მოქმედებს საქართველო. ეხლა რაც შეეხება სანქციების მიერთებას, ხო? აქ ძალიან პრაგმატული გათვლა არის, რომ ვის უფრო დააზიანებს ეს სანქციები. ხო არ შეუძლია საქართველოს ხელისუფლებამ იმოქმედოს იმ ემოციების დონეზე, როგორც მოქმედებენ უბრალო ადამიანები, იმიტომ რომ მას აქვს პასუხისგებლობა, ხო, ჩვენ მოქალაქეებზე და მათ სოციალურ, ეკონომიკურ რაღაც კეთილდღეობაზე და გათვლები უნდა გავაკეთოთ. ეს არ გააკეთა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, გარკვეული დათქმებით არის ეს სანქციები, იგივე ვთქვათ აზერბაიჯანმა, იგივე მაგალითად ისრაელმა, თურქეთმა და ასე შემდეგ. შემიძლია კიდევ ჩამოთვალო რიგი ქვეყნები. რატომ? იმიტომ რომ ყველა ისინი გამოდიან თავისი ქვეყნის ეროვნული ინტერესიდან. ეხა რაც შეეხება ოპოზიციის ისევ ამ ყიჟინას, არა, მე ვთვლი, რომ ისინი აბსოლუტურად უპასუხისგებლოდ იქცევიან და ვერ აცნობიერებენ იმ შედეგს, რაც შეიძლება მოუტანოს თუ რეალიზება მოხდება იმ ნაბიჯებისა, რასაც ისინი გვთავაზობენ. ეს რაღაც ვიწრო პოლიტიკური ინტერესებია მათი, ხო? ეს არის უშუალოდ მათი ინტერესი, რომ ნებისმიერი გზით მოვიდნენ ხელისუფლებაში. არ დაეძებენ, ესე იგი, როგორი მომავალი ექნება საქართველოს და მინდა თქვა, რომ ჩვენ ახლა ბეწვის ხიდზე უნდა ვიაროთ, აი ამ თულ საერთაშორისო ვითარებაში. რომ არ აღმოჩნდეთ კონფლიქტის ეპიცენტრი. ისიც რაც მოხდა ამ ელჩთან, ელჩის გაწვევასთან დაკავშირებით, ესეც მათი უშუალო ჩარევის და მოქმედების შედეგია, იმიტომ რომ არ არის დამალული, რომ დავით არახამია, რომელიც წარმოადგენს უკრაინულ მხარეს მოლაპარაკებებზე და ერთ-ერთი მაღალჩინოსანია დღევანდელი უკრაინის ხელისუფლებაში, დაკავშირებული არის მიხეილ სააკაშვილთან და ნაციონალურ მოძრაობასთან, იმიტომ რომ სააკაშვილმა პირდაპირ თქვა, რომ მისი აღზრდილია და მისი დაფრთიანებულია. და იმის მაგივრად, რომ ისევ ამარახამია იფიქროს თქვა საქართველოს კეთილდღეობაზე, არა, ნებისმიერი ძალით ცდილობს, რომ ჩაითრიო საქართველო ამ რაღაც ვითომ ფრონტში რუსეთის წინააღმდეგ. და ხა თუ თვალს გავადევნებთ იგივე უკრაინაში რა მიმდინარეობს, რუსები მიიწევენ და ოკუპირებას ახდენენ უკრაინის ტერიტორიისა, ხო? და ჩვენთან აგერ 40 კილომეტრია, დიდი მაინდა-მაინც ძალისხმევა არ არის ამისთვის საჭირო. 40 კილომეტრში დგას აგერ რუსის ჯარი და შემოვა და დანარჩენი ტერიტორიების ოკუპირებასაც ერთი ბრძანება სჭირდებათ. ამიტომ აი ჩემთვის ძალიან გასაკვირია, თუ რატო ეკიდებიან ეს ადამიანები ესე უპასუხისგებლოდ თავიანთი ქვეყნის ბედს და ხო არ შეიძლება პირად ინტერესებს შეწირო საქართველოს კეთილდღეობა. ასე რომ მე მიმაჩნია, რომ სრულიად გაუმართლებელია ის ელჩის გამოწვევაც, ის რიტორიკაც და ძალიან კარგია, რომ ქართული მხარე არ აყვება, ხო, ამ ყველაფერს და მიუხედავად ყველაფერი ამისა განაგრძობს იმ
თანმიმდევრულ პოლიტიკასა დახმარებას. ალბათ იცით, რომ ეს ჰუმანიტარული ტვირთი გროვდება, ფულადი დახმარებაც არის. ფედერაფნებიც გაკეთდა უკვე, მე როგორც ვეცი. და გარდა ამისა, მორალური მხარდაჭერა. ისე როგორც მოქმედებს მთელი ცივილიზებული სამყარო. ჩვენ არ გამოვირჩევით არაფრით და მე ვთვლი, რომ ძალიან კარგად ვიქცევით ამ შემთხვევაში. კი ბატონო, ჩვენს ეთერში არის უკვე ანდრო, შეგვიძლია გაუშვათ რეკლამა, იმისთვის რომ უფრო წყნარად გავაგრძელოთ საუბარი, გაუშვათ რეკლამა რადიო იმედის პირდაპირ ეთერში და განვაგრძობ შემდეგ უკვე თამარ კიკნაძესთან ერთად ისევ საუბარს. რადიო იმედი. უსმენთ ერთმანეთს. რეკლამის დრო რადიო იმედზე. პირველი ფრანგული პარფიუმერული და სილამაზის სივრცე საქართველოში. Beauty Success-ი და Odeon-ი კილოცავთ გაზაფხულის დადგომას და პირველიდან 10 მარტის ჩათვლით გთავაზობთ 20-დან 50%-მდე ფასდაკლებას. ყოველ შემდეგ შენაძენზე 30%-იან ფასდაკლებას. 2, 7 და 8 მარტს კი განსაკუთრებული პრიზები გელით. ვაუჩერი სასტუმროსგან წერლები ქვიშხეთში. მეამას ყავის აპარატები. მაღაზიებისგან Redberry, Kristalli, Etamin სასაჩუქრე ვაუჩერები. 100-იანი სასაჩუქრე ვაუჩერი და სხვა პრიზები Beauty Success-ისგან. სილამაზე განიჭ ჭაბჭავაძის 60 ა. ფრანგული პრეპარატი პროდუქტალი O80 მხოლოდ ერთი კაფსულა დღეში. ეფექტურად მოგიხსნით ტკივილს და დისკომფორტს გულის არეში. მოიგითხეთ აფთიაქებში გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. თუ გაწუხებთ ნევროზული ხასიათის ტკივილი გულის არეში, აჩქარებული გულის ცემა, სტრესი, ნერვული დაძაბულობა, სპაზმი, ჩაძინების გაძნელება, კორსიზის ტაბლეტებს გააჩნია დამამშვიდებელი მოქმედება. კორსიზი გაგიადვილებს ჩაძინებას, მოგიხსნით სპაზმს. კორსიზის ტაბლეტები დაუბრუნებს თქვენს გულს სიმშვიდეს. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. 2-33-59 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. დღის ეთერის სპონსორია ეროგრა. ეროგრა პოტენციის ასამაღლებელი საშუალება. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. რამდენი გასტრონომიული სასწაული დაადრიალდა ჩვენ სტუდიაში. რამდენი კულინარიული ექსპერიმენტი ჩავატარეთ ქართველ და უცხოელ შეფერთან. რამდენი უნიკალური რეცეპტი აღმოვაჩინეთ გასტრონომიური მუზეუმისთვის და გავაცოცხლეთ. და ნიღბები და კორონა და ეს აკრძალვები, ამ დროს იკეტება, იმ დროს იხსნება, კორონა წავა და ყველაფერი კარგად იქნება. ყოველ ოთხ შაბათს 13 საათზე რადიო იმედის დღის არხის ეთერშია გადაცემა გასტრონომია, ესმა კუნჭულიასთან ერთად. მთელი საქართველო იმედის ტალღაზე. მთელი საქართველო იმედის ტალღაზე. ახალქალაქი 103.3. ახალციხე 101.5. ბათუმი 101. ბაკურიანი და ბორჯომი 105.5. ცხინვალი და გორი 99.9. გუდაური 105. დედოფლის წყარო 104.7. დმანისი 105.1. ზუგდიდი და სოხუმი 104.1. თელავი 103. მარტვილი 107. მესტია 107.9. სტეფანწმინდა 101. ფასანაური 103.7. ქუთაისი 109. ჭიათურა 104.1. თბილისი 105.9. მოიკეთრო, გაიგე მთავარი. რადიო იმედი ყველაზე ვრცელი საეთერო დაფარვისობით. ყველაზე ვრცელი საეთერო დაფარვისობით. რადიო იმედი. უსმენთ ერთმანეთს. კიდევ ერთხელ დღემშვიდობის. 14 არა და 16 საათი და 31 წუთია. სხვათა შორის მე ჩვენს მსმენელს მინდა უთხრა, რომ ეს საეთერო დრო უკვე 16 საათის შემდეგ წესდა კანონით არ არის ჩემი დრო, უკვე იმიტომ რომ დასრულდა ჩემი ეთერი, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ თემატიკა არის ძალიან აქტუალური, ძალიან საინტერესო, რაც თავარია, ძალიან საინტერესო სტუმარი მოვიყვანე ამ ყველაფერზე სასაუბროდ. მე არაფრით არ შემეძლო, კიდევ არ ყოფილიყავი ეთერში და არ მომეწოდებინა თქვენთვის რადიო იმედის პირდაპირ ეთერიდან ეს ინფორმაციები. თამარ კიკნაძე პოლიტიკოსი გახლა, პოლიტოლოგი გახლავთ ჩემი ეთერის სტუმარი და ცხადია მასთან ერთად საუბრობთ უკრაინის ომზე და იმ მოვლენებზე და იმ მოვლენების განვითარებაზე, რაც ერთი კვირის განმავლობაში მიმდინარეობდა ჩემი წინა ეთერიდან დღემდე, იმიტომ რომ თამარი წინა ეთერში მე მერთვებოდა სატელეფონო ზარით და ცხადია ისევ ამ თემაზე საუბრობდით ჩვენ. განვიხილოთ რამდენიმე საკითხი და ძალიან
აღშფოთ და მოსახლეობა, სხვა შორის ერთი ჩემი Facebook მეგობარი თამარ გუშინ ხუმრობდა, რომ ითქვაო, რომ იმ შემთხვევაში თუ რადიაცია ატომურ ელექტროსადგურთან ან ზაპოროჟიეში რომ ხანძარი გაჩნდა, ხო, იყო იქ საუბარი, რომ იქნება აფეთქდეს ან რა გაშველება და იოდია კარგიო და სპეციალურად გავედიო აფთიაქში ოჯახის და იოდი არ უშველოდა. ხო, და გავედი აფთიაქში და იოდი აღარ იშოვებოდა ჩემუბაში არანაირად. მე მოვისმინე სხვა შორის მეცნიერების შეფასებების ამასთან დაკავშირებით და მინდა ასე პირდაპირ ერთ ვისარგებლო რომ გითხრათ, ვისარგებლო და გითხრათ, რომ იქ არის რაღაც ისეთი მექანიზმები, რაც არის ძალიან დაცული და ეს არ მგონია რომ ამდენად ესე მარტივად აფეთქდეს. ასე ვთქვათ, მე მგონია უბრალოდ პუტინი აშინებს ამით მთელ მსოფლიოს და ისიც იმასაც გეტყვით, რომ პირველ რიგში რუსეთს უნდა შეეშინდეს ამ რადიაციის გაჟონვის, იმიტომ რომ პირველი თვითონ დაზარალდება. აბა რა სიტყვით აი ამასთან დაკავშირებით გავდნენ თამ? Ну, მერთის წყალობით გადავრჩით მე მგონი და არ არის ისეთი დაზიანება, რომელიც ეკოლოგიურ კატასტროფას მოიტანდა. და რადიაციის მაჩვენებლებიც ინდონეზია რადონაზეც უნდა იყოს, კი ბატონო. თუმცა იცით, საერთოდ ამატომრია რახთან. ახლა ჯერ ერთი რუსეთმა პუტინმა გამოაცხადა, რომ მოიყვანა საბრძოლო მზადყოფნაში ეს ატომური იარაღი, რაც ესე იგი ძალიან საფრთხის შემცველია, მაგრამ უფრო მუქარას გავს ვიდრე რეალურად, მაგრამ დასავლეთი სხვათაშორის ძალიან ეკიდება ამას საფრთხით, სიფრთხილით და ისიც მინდა გითხრათ, რომ აგერ გამოაცხადეს ბლინკერმა, მგონი რომ ბალისტიკური რაკეტის გამოცდაც კი შეაჩერა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა იმისთვის, რომ არ გააღიზიანოს რუსეთი. აჰა. წარმოიდგინეთ თქვენ. და იყო აგრეთვე ლაპარაკი, ეხლა საინფორმაციო ომიც არის, ხო, ამ კი ბატონო, ანუ გარდა საბრძოლო მოქმედებების გარდა მიმდინარეობს საინფორმაციო ჰიბრიდული საინფორმაციო ომები და მაგალითად რუსული მხარე აცხადებდა იმის შესახებ, რომ მათ აქვთ ინფორმაცია, რომ თუმცა ეს ზელენსკიმ გამოაცხადა, რომ ჭუჭყიანი ბომბის ესე იგი ამოქმედებას აპირებდა, ხო, ის და ამიტომ აი რუსული მხარე იძახის, რომ მათ შეაჩერეს ეს პროცესი, რომელიც საფრთხეს უქმნიდა. ეხლა მოგეხსენებათ, რომ უკრაინა იყო ატომური სახელმწიფო და 1994 წლის ბუდაპეშტის მემორანდუმით მან უარი თქვა ამ ატომური იარაღზე. და იცით რა არის, მე უკვე აქედან ფიქრობ, რომ დაიწყო იმაზე ესე იგი ქმედებები, რომ შეიძლება და უკრაინაში ძალიან ესე დრამატულად განვითარებულიყო მოვლენები, იმიტომ ვინც იცნობს მაგალითად იგი ბრეზინსკის პოსტულატს და მის თეორიას იმის შესახებ, რომ რუსეთი ვერ გახდება სუპერ სახელმწიფო, თუ მას არ ეყოლება, არ ექნება უკრაინა და აი დაიწყო სწორედ შეტევები უკრაინაში. ამ მიმართულებით ასე ვთქვათ. ანუ მე რას მინდა ხასი გავუსვა, რომ აქ ჩვენ საქმე გვაქვს ძალიან დიდ გეოპოლიტიკურ გადაწყობასთან, გეოპოლიტიკურ თამაშებთან, ამიტომ ადამიანები, რომლებიც ჩვეულებრივად აღიქოვენ და სწორი აღიქოვენ აი ამ კატასტროფას, არა, უნდა აცნობიერებდნენ, რომ ეს გაცილებით უფრო დიდ რაღაც გეოპოლიტიკურ გადანაწილებასთან არის დაკავშირებული და აი ის ადამიანები, რომლებიც მოგვიწოდებენ, რომ ჩავებათ და უფრო აქტიურად ვიყოთ ამ ომში, მათ საყურადღებოდ ვამბობ, რომ ამას სხვა საფუძვლები აქვს, ესე იგი სხვა შედეგები შეიძლება იქნას და ამიტომ ჩვენ ვიმეორებ ისე ძალიან ფრთხილად უნდა. კი ბატონო, მოლაპარაკებების ორი რაუნდი ჩატარდა. მქონდათ რაიმე თქვენ მოლოდინები და ხვალ იგეგმებათ ორწდები მესამე რაუნდის ჩატარება? არა, ჯერსეთი ძალიან კარგია, რომ თვითონა ეს კონტაქტი შედგა, მოლაპარაკება ყოველთვის, მაგრამ რა არის იცით სიმპტომატური, რომ პარალელურად საომარი მოქმედებები არ წყდება. აი ეს კი, ეს ამიტომ ნახეთ რა ფონზე მიმდინარეობს, ხო, რუსეთის არმია მიიწევს და მიიწევს წინ, უკრაინელები ძალიან მედგრად უწევენ წინააღმდეგობას, მაგრამ
აი ამ ვითარებაში ხდება მოლაპარაკებები და აი რუსეთის მხარის მოთხოვნა არის ძალიან კაცრი და უკრაინის ბედი აი როგორ იქნება კაცმა არ იცის ეხა სამნაწილად უკვე დაყოფილია ხო თუ მოხდება მთლიანად ტერიტორიის ოკუპირება აი მერე როგორ იქნება უკრაინის ბედი და მე არ მშურს აი უკრაინული მხარისა იმიტომ რომ ამ ძიმე მდგომარეობაში ისინი აი რა დათმობებზე წავლენ თუმცა მე ვთვლი რომ საჭირო არის საომარი მოქმედებების გაჩერება და აი დასავლური თანამეგობრობა თუ ამ მხრივ ჩაერთვება და აი ამ ომის შეწყვეტას შეუწყობს ხელს იქნება ძალიან კარგი რომ ამდენი ესე იგი უდანაშაულო სამოქალაქო პირი სამხედროებთან ერთად არ დაიღუპოს ხო იმიტომ რომ ომი ნამდვილად საშინელება არის და კი ბატონო თამარ საით აი თქვენი ვარაუდით როგორ დასრულდება ეს ყველაფერი ნელია ხო ახლა ამას პროგნოზის გაკეთება. იცით რა არის? ჩვენ ძალიან ძიმე პერიოდში მოგვიწია ესე იგი ცხოვრება, იმიტომ რომ აი ამ ბიპოლარული სამყარო დაინგრა, ხო? შემდეგ ერთპოლუსიანი სამყარო იყო ამერიკის შეერთებული შტატების სახით. შემდეგ გამოჩნდა ახლა მე საერთაშორისო ურთიერთობების ტერმინს ვიძახი, ჩელენჯერი, ხო? სახელმწიფო ჩინეთი. არსებობს თეორია აგრეთვე კისინჯერის იმის შესახებ, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არ შეიძლება ერთდროულად დაპირისპირებული იყოს როგორც ჩინეთთან, ისე რუსეთთან და სპეციალისტებმა კარგად იციან, რომ საბჭოთა კავშირის დანგრევა მოხდა ჩინეთთან ურთიერთობით, ხო, ამერიკის შეერთებული შტატების. ამიტომ მიმდინარეობს ახალი გადანაწილების პროცესი და ჩვენ მომწრენი ვართ ახალი მსოფლიო წესრიგის ფორმირების პროცესისა, რომელიც ძალიან მტკივნეულია. ჩვეულებრივი ადამიანებისთვის ეს არის ძალიან მტკივნეული პროცესი. და მე ამ უკრაინის დაპირისპირებით, ისევე როგორც 2008 წლის ომი არისო, ხო, ეს მარტო რუსეთ საქართველოს ფიზიკურად იყო ეს დაპირისპირება, მაგრამ სააკაშვილმა მოახერხა და ეს გლობალური დაპირისპირება ჩვენ ტერიტორიაზე გადმოიტანა და მე ვთვლი, რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი დანაშაული სწორედ ამაშია მისი. ეხა რაც შეეხება უკრაინაშიც იგივე პროცესია. ფიზიკურად ეს არის ომი უკრაინელ ხალხსა და რუსეთ შორის, მაგრამ ეს არის აი ამ გლობალური გადანაწილების თანდევი პროცესი და დღეს მსოფლიოს ახალი წესრიგი ყალიბდება რუსეთის და უკრაინის ომში. ამიტომ როგორც ის ომი წარიმართება, რა, ამაზე არის ძალიან ბევრი რამ დამოკიდებული, იმიტომ რომ რუსეთის მხარე არც მალავს ამას, ძალიან კატეგორიულია და თუ მანამდე მათი რიტორიკა შედარებით შერბილებული იყო, ახლა პრეზიდენტი პუტინი გამოდის და ამბობს, რომ ეს არის ის წითელი ხაზები, რომლის გადაკვეთასაც ის არ დაუშვებს. ამიტომ მოთხოვნები რუსეთის მხარისა არის კატეგორიული. დასავლეთი სამწუხაროდ იმ სანქციებით, მე ესე ვფიქრობ, რა სანქციებსაც უწესებს, არა, რუსეთის შეჩერებას ნამდვილად ვერ შეძლებს. თუმცა იყო რამდენიმე დღის წინ საუბარი იმაზე, რომ თუ დღეს იყო დილას აღარ მოხსოს, ცოტა კიდე გამკაცრებაზე, სანქციების გამკაცრებაზე, არ ვიცი რას გულისხმობდნენ, უბრალოდ სანქციების გამკაცრებაზე მიდიოდა კიდე შელობა. კი ბატონო, მაგრამ იცით რა არის? ეს არ არის მთლიანი სამყარო, ხო? იქ არის აზიის სახელმწიფოები, ჩინეთი, ინდოეთი. უბრალოდ შესაძლებელია, რომ რუსეთმა თავისი ვექტორი გადაიტანოს ამ ქვეყნების მიმართულებით და ამ სანქციების ფონზე არა მარტო რუსეთი ზიანდება, ზიანდება აგრეთვე პირველ რიგში ევროპული სახელმწიფოები, ხო? ეს ჩრდილოეთ ნაკადი ორი, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მომგებიანია გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკისთვის, მან მაინც სოლიდარობა გამოთქვა ამთან დასავლური თანამეგობრობისა და ესე იგი უარი განაცხადა ამ ეტაპზე მაინც, ხო? მაგრამ ჩემი აზრით რუსეთი არის ძალიან დიდი სახელმწიფო ტერიტორიითაც, აი ამ აურაცხელი რესურსით და აი იგივე ამერიკის შეერთებულმა შტატებმა რა განაცხადა, იცით რომ ენერგომატარებლის 10% მოდის რუსეთზე, ხო?
და რომ ის არაპირებს უარი თქვას ამ ენერგორესურსების სფეროში რუსეთთან თანამეგობრობაზე. ასე რომ საერთოდ აი ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების გასაგონათაც ვამბობ, ყველა ქვეყანა უნდა იყოს თვითგადარჩენის რეჟიმში და პოლიტიკაში არავისი იმედი არასოდეს არ უნდა ჰქონდეთ. ეხლა ნახეთ ზელენსკიც და ხელისუფლება ძალიან სასოწარკვეთილია, ხო? ნახეთ გუში რა განცხადებები გააკეთა, ნატოს მოუწოდებს რომ ესე იგი ეს საჰაერო სივრცე გააკონტროლოს. ნატო ძალიან სუსტია თითქოს ესე. ხო, რა არის ეს სუსტად მოიქცა. სასოწარკვეთილი პოლიტიკოსების ესე იგი განცხადებები, რომლებიც არ არიან კმაყოფილები იმ თანადგომით, რომელსაც მას დასავლეთი უწევს და ეხა წარმოიდგინეთ ჩვენ რაც უფრო დრო გავაარა, ეს თანადგომა სულ უფრო და უფრო ნაკლები იქნება, იმიტომ რომ გარდა იმისა ქვეყნებში არის არჩევნები, იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებში შუალედური არჩევნები, საფრანგეთში საპრეზიდენტო არჩევნები და ამ განწყობებსაც და მოქალაქეების სოციალურ და ეკონომიკურ მდგომარეობას ძალიან დიდი გავლენა აქვს, ხო, მათ რიტორიკაზე და ქმედებებზე. ასე რომ ქვეყანა, რომელიც ესეც არის კონაბიჯებს დგავს, არა უნდა იყოს. ეს იცით რა არის, ვინც არის პოლიტიკის და საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი და კარგად იცის ეს პრეცედენტები, არა? ის აცნობიერებს და იტაცნობიერებს. ეხლა მე არა მაქვს უფლება რომ ავყვე ემოციებს, თუმცა ემოციურად ძალიან თანაუგრძნობ ხო უკრაინელებს, მაგრამ აქ არის ძალიან პრაგმატული პოლიტიკის გატარება საერთოდ. ქალბატონ თამარ, დრო არ დაგვრჩა, მაგრამ აუცილებლად მინდა ერთი ორი სიტყვით შევეხოთ ევროკავშირში განაცხადის შეტანას უკრაინის. ანუ რა იქნება? მე არა მგონია რომ არც საქართველო და არც უკრაინა, არც მოლდოვა ევროკავშირის წევრი არ გახდება, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი ძალიან კარგია რომ საქართველოსაც დააფიქსირა თავისი ევროპული ესე იგი არჩევანი, რომ ჩვენ ვართ აი ამ გზაზე, ხო, ევროპულ გზაზე დამდგარი. მაგრამ ჯერ ეს ერთი ევროკავშირში მიღება ძალიან რთულ პროცედურასთან არის დაკავშირებული და რაც თავარი კონსენსუსის გზით, ხო, და ხლა ძალიან ჭკვიანი ხალხია დასავლური პოლიტიკური სპექტრი საერთოდ. ნახე, გამომდინარე პოლიტიკური კონიუნქტურიდან მოქმედებს, ხო? მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ მაინც არ აგვაქვს იმის საფუძველი, რომ ჩვენ არ გავაკეთეთ ყველაფერი, რომ შევერთებოდით ამ დასავლურ თანამეგობრობას. ისე ვიმეორებ, გააჩნია როგორ დამთავრდება ეს ომი. ძალიან და ჩვენ აღმოჩნდებით, აი უკრაინის ამ ომის შემდეგ ახალ რეალობაში აღმოჩნდები და გლობალურ პოლიტიკაში სრულად ახალი კონტურები გამოიკვეთება. კი ბატონო, თამარ კიკნაძე პოლიტოლოგი გახლდათ ჩვენი ეთერის სტუმარი. მეც ვასრულებ თქვენთან დღეს ურთიერთობას, შემდეგ შაბათამდე გემშვიდობები და იმეც ვიტოვებ, რომ მე ჩემს ეთერში და საერთოდ არც ერთ ეთერში უკვე აღარ გაიჟღერებს ის თემა, რასაც ქვია უკრაინის ომი და ყველაფერი ძალიან მშვიდობიანად, შეძლების დაყვარად მშვიდობიანად დასრულდება. მადლობა თამარ მობრძანებისთვის. ნახვამდის.